ნიკამელი ახსნის რეაქციას კოალიცია ცვლილებისთვის ერთ-ერთი ლიდერი და დასაპატიმრებლად გამზადებულ პოლიტიკოს თხოვე ხამე სტუდიაში, რომელიც სავარაუდოდ მესამე აღმოჩნდება, ვისაც ივანიშვილის მთავარი ჯალათის ხელით გაუშვებენ ციხეში. ჯალათი ხომ იცით ვის უწოდებენ ახლა? ჯალათეა. ნიკას თხოვ სტუდიაში მონაწილეობას უახლოეს დღეებში ალბათ თქვენ იქნებით შემდეგი პატიმარი, რომელსაც გამოკეტავს ივანიშვილი ციხეში. მოდით პირველ რიგში მითხარით აი დღევანდელი დღე და თქვენი რეაქცია. არის ხოლმე მართლა დღეები, როცა ჩვენ უფლება კი არ გვაქვს, ვალდებულება გვაქვს, რომ გქონდეს ჩვენი რეაქცია, ხო? დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. დიდი მადლობა თქვენს მაყურებლებს, ყველას განსაკუთრებით დღეს და ვიტყვი რატომ ზურა ჯაფარიძეს, ირაკლი ოქროაშვილს ალბათ უკვე ამ შესაძლებლობა გვიყუროს ირაკლის ტელევიზორისთვის. პირველ რიგში იცით, დღეს პოლიტიკური კლასი ასეთია, ისეთია, უკეთესია, ბევრისთვის უარესია, იმეცნობს, არტოვებს. პოლიტიკური კლასის სახე იყო ოპოზიციური, რა თქმა უნდა, ზურას მკაფიო პოზიციონირება, პრინციპული გადაწყვეტილება, რომ უსამართლობისთვის უბრალოდ თავი ოდნავაც არ დაიხარა, სულ ოდნავაც არ დაიხარა და ეს არ არის ადვილი. რა თქმა უნდა. საერთოდ არ არის ადვილი. ძალიან ბევრი, ძალიან მამაცი ადამიანი მინახავს ვიცნობ, რომელიც ახლა უკრაინაში მაგალითად ომში ყოფილა, მაგრამ თავად უთქვამს, რომ დაჭერის საშიშროება, როდესაც ჰქონდა, ის ვერ გაძლევდა მაგალითად ორთქედელში და ომში იყო, მარიუპოლში იბრძოდა, ამინდა ხა ცხონებული გარდაიცვალა, უაშკაცესი ძალიან მამაცი ადამიანი, მაგრამ ციხეში, აღმოჩენის პერსპექტივასთან შეგუება გამოკეტილ ორთქედელში, ეს კიდევ სხვა ძალისხმევას მოიცავს და საკუთარი გამოცდილებით იცით კი ბატონო, და იმ ადამიანებისგან ერთ-ერთი მათ შორის გარდაცვლილია ღმერთმა ცხონოს და ყველას თავისუფლება და ვინც ხო გეუბნებით ახლა მარიუპოლში იბრძოდა, მაგრამ თავში დაიჭერო, ციხეში ვერ შეძლებდა გაჩერებას. ამიტომ დღევანდელმა დღემ ყველას უნდა მოქცეს დამატებითი ბრძოლის ჟინი და мотиваცია და ესაც ეს არის. თუ ოდნავ მაინც გვაქვს უნარი და დარწმუნებული ვარ ძალიან დიდ უმრავლესობას ამ ანალიტიკური ასე თქვათ წიაღისეულების გაკეთების უნარი გვაქვს და ხედავთ რეალობას ადეკვატურად, ეს ბრძოლა ასეთი ნაბიჯებით, პრინციპული ნაბიჯებით დასრულდება შედეგით, ანუ ცვლილებებით. მათ შორის 50-ზე მეტი პოლიტპატიმარი, ხო? მათ შორის ის გადაწყვეტილება, რომელიც ზურამაც სხვა პოლიტიკოსებთან ერთად, სხვა პარტიებთან ერთად თავის დროზე მივიღეთ და საზოგადოებამ ჩათვალა, რომ თუ ესენი მართლა პარლამენტში არ შედიან, რომელიც გაყავდა და ეს განსხვავებული მოცემულობაა ვიდრე 2021 წელს და სამწუხაროდ მაშინ პირიქით მოხდა და რამაც 4 წელიწადი დაგვეკარგია, საზოგადოების დიდმა წევრებმა ჩათვალა, რომ ბრძოლა ღირს ბოლომდე, თუ პოლიტიკური ოპოზიციური კლასი მადლობა ღმერთს ამ უსამართლობას არ იღებს და მიიღო გადაწყვეტილება და დღემდე არის ბოლომდე ბრძოლაში. ამიტომ ახლა ქალბატონ წულუკიანს იმიტომ რომ უბრალოდ მოუნდა და ამჩატებულ ხასიათზე იყო, აიღო ტელეფონი თუ აღებია მობილური ტელეფონი საკუთარ თანაშემწეს და ჩამოარეკია მთელ რიგ პოლიტიკოსებთან და არალეგიტიმურ პარლამენტში ერთ ოთახში შეიკრიბნენ და კომისია დაირქვეს და დაგვიბარეს და ეს დაბარება ჩვენ ჩავთვალეთ უსამართლოდ და უკანონოდ და ზურამაც და ირაკლიმაც და ირაკლის განსაკუთრებული პატივისცემა კიდევ იმიტომ რომ ის არ იყო მოქმედი და თქვა პოლიტიკოსი გესმით მაგრამ სხვებმაც უარი თქვეს მათ შორის იყო ბევრი სხვა მამუკა ხაზარაძე ბადრი ჯაფარიძე პირველები რომლებიც დაიბარეს გიორგი თარგამაძე რომელმაც ასევე უარი თქვა ყველა მაფსა გიორგი ვაშაძეც ხო პრინციპული კი ბატონო არა აქვე მინდა აღვნიშნო რომ შეიძლება მე რაღაც საკითხებს შევეხო მით უმეტეს ახლა როგორ შეიძლება პრაგმატულად ვაწყობდეს რომ ვიღაცას ნიშანი მოუგო ამ შემთხვევაში ხა ხო ყველას აქვს თავისი პოლიტიკური ბიოგრაფია, ყველას აქვს თავისი წმენა, რა მეთოდით, რა გზით უნდა იბრძოლოს, ხო? არავინ არ მივიდა დასაფასებელია, იმიტომ რომ არალეგიტიმურია, ხო? და გირაო ვინც არ გადაიხადა, ჩემთვის კიდევ უფრო დასაფასებელია. ჩემთვის როგორც ადამიანისთვის, ვისაც 2021 წელს
ხო ეს დამცირებულის განცდა მეუფლებოდა მეორეჯერ დამაკისრეს გირებოდა შეიძლება ამის გადახდა არაფერი თუ ერთხელ უსამართლობა შეეგუებით ჩემის აზრით მეორეჯერაც შეეგუებით და ასე ხდება ადაპტირება მე რეჟიმთან მაგრამ არავინ არ ჩათვალოს რა ხან ეხა ზურამ არ გადაიხადა არ ვიცი ნიკა არ იხდის გვარამია მე არ ვიცი სხვები ვინც არავითარ შემთხვევაში პატივისცემა მამუკას ბადრის ეხა უფროსი ხალხია მეც რომ მათ ადგილზე ყოფილიყავ შეიძლება ხო სხვა პასუხისგებლობებიც აქვს და შესაძლოა ბევრად ეფექტურები იყვნენ გარეთ ხო გიორგი მაგრამ ჩემთვის როდესაც ხედავ ადამიანს ზურას სახით ირაკლის სახით რომელიც ნახევარი ზომებით და ასე თქვათ რაღაცა ნახევარი ძალისხმევით არ ეჯახება რეჟიმს ნუ რა ვქნა ეხლა აქ მაინც ხო არ ავიგზავნავ ტაბუს ხო არ დაუვდებ საკუთარ თავს რომ ბოლომდე არ თქვა ის ვინ იცობა ჩემთვის საპატივცემულო რამდენიმე ადამიანს არ ეწყინოს არა ამიტომ ესეც უნდა მეთქვა სხვათა შორის მე გონია რომ ამერიკის შეერთებული შტატების როგორც ჩვენი საუკეთესო მოკავშირეს ქართველი ხალხის კიდევ უფრო გააქტიურებას, კიდევ უფრო მეტ мотивაციას, რომ დაუდგეს ამ პროტესტ გვერდში, დემოკრატიის გადასარჩენად, სადაც ქვეყანაში არჩევითობა უნდა დაუბრუნდეს და მონაწილეობა ხელისუფლებების ამოქმედდეს და არა ვიღაცა მოვიდა 2012-ს და აღარასოდეს, აღარ წავიდეს და ამას ქვია ავტოკრატია, ხო? ასეთი აქტები პოლიტიკური, გამბედავი, უკან მოუხედავი, ხო? ასუხისგებლიანი მხოლოდ დაეხმარება. არ არის სასიამოვნო იყოფნა ინგა, არ არის სადაც ზურა ახლა წავიდა განსაკუთრებით პირველი დღეები. არ არის ვიხო ნამყოფები ვართ, ხო? და ისე ზაპირველად მე ჯერ არ ვარ ნამყოფი, მაგრამ არ გამოვრეცხო. ხო, კი ბატონო. ისე მიდის საქმე, რომ პოლიტიკოსებს როცა გაუშვებს ციხეში, მერე უკვე ყველას მზია ამაღლობელის გზას გაუყენებს მედია. აი რატომ, ჩემო ძვირფასო მაყურებლებო, ავიც ინგა გიგოლიას გადაცემის და საზოგადოება. მე მგონია რომ 50-ზე მეტ პოლიტპატიმარს მაქსიმუმ 10 დღეში ექნება შესაძლებლობა გაუფორმდეს გირაო, ანუ შეეცვალოს ამქვეყნ ღონისძიება გირაოს გადახდის შემთხვევაში გამოვიდნენ იქიდან საიდანაც აუცილებლად გამოვლენ ღირსებით და სიმართლით. მაგრამ ამ ნაბიჯზე არ მიდიან. ხო და ამ ბოლო პერიოდში დისკუსიაც იყო რომ პოლიტიკოსი ციხეში უნდა იჯდეს თუ ხალხთან უნდა იყოს და რა თქმა უნდა ეხლა ეს საკითხი ასე არ უნდა დადგეს ისე როგორც მსახიობები არიან ხო ექიმები არიან სტუდენტები არიან ჟურნალისტები არიან მათ ეხლა თეატრებში არ ვიცი მედია სივრცეში პაციენტებთან სხვა თავთავიან პროფესიებში ურჩევნიათ ყოფნა მაგრამ რისთვის ვიბრძვით ხო ვიწო პარტიული ინტერესი კი არა პარტიული ზღვარი არის წაშლილი ხო ეხლა თუ შენ მორალურად განადგურდი მე პირადად მაგალითად საკუთარ თავს ვიცნობ მე შეიძლება არ ვიცი ერთმა დაგვიფაროს და რაღაცა თავზე დამეცეს და გადავრჩე ან რაღაც ჩავარდე და გადავრჩე და მორალურად თუ დავსუსტი მე ჩემ თავს დავკარგავ ისევე როგორც ზურა ისევე როგორც ირაკი ისევე როგორც ნიკა ისევე როგორც უკვე დაჭერისთვის ხო ნიკა იმიტომ რომ გარდაუვალია ირაკი ოქროაშვილის დაჭერის შემდეგ 1% კითხვა აღარ გამჩენია ზურას გაუშვებდნენ თუ არა აზრს დავამთავრებ რა ამიტომ როდესაც იცი რამდენიმეს ვიცნობ უმრავლესობას არ ვიცნობ ხო სხვადასხვა პოლიტიკური პარტიების ხარდაჭერები არ ვიცი ამორჩევლები ან არც ერთის ხარდაჭერები ამ ნაბიჯზე წავიდნენ არ მიიღეს თამაშის წესები ივანიშვილის შეთავაზების მიუხედავად იქ მიღმა ადვოკატები ხო გასაკეთეს ადვოკატი რომ იქ ცდილობდა რომ ვიღაცები დაეხოლიებინა ბატონო ბინარაძეს აქვს გაკეთებული განცხადება სულოდნავო მოინანიოს დავინახოთ ეს სინანულიო მსახიობ ჭიჭინაძეშიო და მე ჩაუდგები სათავეშისა თავდებშიო ზია ამაღლობელთან დაკავშირებითაც აქვს ხო სულ იგივე დაახლოებით ქართულ ოცნებას განცხადდა და ამიტომ ეხლა იცით აი რომც არ გინდოდ რომც გინდოდეს კიდევ რეგიონებით გადახტა ვერ უნდა გადაიხადოს არა იმიტომ ბრძოლაში საზოგადოება დაინახოს რომ პოლიტიკური კლასი ხო უნდათ არ უნდათ საბოლოო ჯამში ხო ნაწილი მაინც სუბიექტება და ამისთვისაც ვიბრძვით რომ არჩევნები შედგეს ამ ქვეყანაში. თუ არჩევანი უკვე არის, ბევრი, 7-ნაირი, 8-ნაირი, არჩევნები არ არის. ამიტომ მიმაჩნია, რომ ეს არის ჩვენი მოქალაქეობრივი, პოლიტიკური და პირველ რიგში მორალური ვალდებულება და
ეხლა ხო პატივიც არის და ვიამაყოთ მიუხედავად იმისა რუტინული ბრძოლა დამღლელია მეხუთე თვეა მიმდინარეობს მაგრამ მომავლის გადმოსახედიდან უნდა დავინახოთ აი მოდი მაშინ ერთ კითხვა შემოვიდა დამასრულებინეო მაგრამ წერტილს არ სვამ დრო შემდეგი კითხვა რო დაგისვათ სწორად აი სკოლაში მაგალითად ხო უნივერსიტეტში ძალიან არეული ყოფა იყო ყოველ შემთხვევაში ჩემ თაობას მოგვიწია რამდენი წლის ხარ 45-ის აჰა მომიწია ხო 90-იანი წელი არ იყო ქუჩაში მე ჩემ თაობას ძალიან დიდი დოზის უსაფრთხოდ ცხოვრება ნუ არ არსებობდა 90-იან წლებში ხო ცენტრალურ თბილისში განსაკუთრებით ასე მაგრამ არც სკოლაში ყოფნა იყო არც უნივერსიტეტში სადაც მაგრამ ეხლა ყველას რაღაცის ეშინია ყველას რა თქმა უნდა მაგრამ სიმამაცე გამბედაობა და აფერმა ზურას აგერ უყურებდა ირაკლის და ბერს და იმაშია რომ რისიც გეშინია იმას რომ გადალახავ და მომავლის გადმოსახედიდან უბრალოდ ჩამოხედვა 2025-ში აი 2038-ში რო ხარ გაგიადვილებს სწორად ნაბიჯის გადადგმას და გაწოდებს მიღებას იამაყებ 2038-ში შენ რომ ეს ნაბიჯი გადადგი თუ პირიქით მინიმუმ დაუკმაყოფილების განცდა და გზნობა გაგიჩნდება. მე დარწმუნებული ვარ ზურას ოჯახი, ზურას ქვია არაჩვეულებრივი ოჯახი, ირაკლის ოჯახი, თანამებრძოლები, ნაცნობები, უცნობები, ჩვენი ამორჩევლები, ჩვენი არამორჩევლები და არასოდეს უარ გახდება. ისინი ამ ნაბიჯით იამაყებენ ჩვენ ვალდებულება გვაკისრია რომ ვიბრძოლოთ ქვეყნის დამოუკიდებლობისთვის. აი ეს არის მეტი არაფერი. ნიკა, ანუ სამი ლიდერი ერთი კოალიციიდან ყველა ვარიანტში მიდიხარ ციხეში, ხო? ზურა უკვე ჩასვეს, შემდეგი 29 რიცხვში გიწევთ თქვენ, შემდეგი არის ნიკა გვარამია. ეხლა მინდა ასეთი კითხვა დაგისვათ, მე ვემხრობი დაუმორჩილებლობას, მართლა მიმაჩნია რომ დამასრულებინეთ კითხვა მიუხედავად იმისა, რომ მძიმე დღე იყო, არ ჩემთვის არ იყო ადვილი, როცა პირდაპირ ეთერში ამას უყურებდი და თქვენთვისაც ცხადია მძიმე უმძიმესი ამბავი იყო. დაუმორჩილებლობა ჩემთვის, აი ამ რეალობაში, რასაც ჩვენ ვართ, არის ერთადერთი გამოსავალი. უფრო მეტიც მე საერთოდ უკვე გულწრფელად რომ გითხრათ, სასამართლოზე მისვლის აზრსაც რო ეღარ ვხედავ, აი სრულიად გულწრფელად გეუბნებით ამას, მაგრამ იმიტომ რომ ვიცით რა, როგორ მთავრდება და რაღაც თავისი გეგმით მიდიან და რატო უნდა მიყვან, მაგრამ აი ციხეში ხვდებით სამნი ლიდერები და როგორ წარმოგიდგენიათ რა ხდება უკვე მერე. აი ზურას დაპატიმრებიდან, ანუ აი დღეიდან მერე, თქვენი დაპატიმრებიდან მერე, რა ხდება მერე პოლიტიკურ პროცესში? მადლობ, რისი თქმა მინდოდა, ანუ დაუმორჩილებლობა კი ბატონო, მაგრამ არ თანამშრომლობა რეჟიმთან. შიდა პოლიტიკური არ თანამშრომლობა, დიახაც, აქვე შედის ამ კატეგორიაში ეგრეთ წოდებულ, ანუ ადგილობრივ არჩევნებად წოდებულ პროცესში არ შესვლა და ამაზე შეიძლება მოგვიწევს საუბარი თუ გვექნება დრო. ეს არის თავისუფლებისთვის ბრძოლის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ეპიზოდი. აი დღევანდელი ზურა ჯაფარიძესი და შემდეგი ყველას ორი ადამიანი, ახალგაზრდა გოგო, ხო, დღეს ხალხი დაიჭირეს და დროებით დაკავების იზოლატორში არიან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თავისუფლებისთვის ბრძოლის პროცესია ეპიზოდებად, ფაზებად, ეტაპებად და აქ თუ ეხა ჩვენ ბევრი ვიფიქრეთ, შეიძლება სწორი ნაბიჯი ვერ გადავდგათ ხშირ. ბევრი ფიქრი მნიშვნელოვანია, მაგრამ აი რაც გულისხმობ. და ამ პროცესში ოჯახებს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და სწორად მიღებულ გადაწყვეტილებაში ხედით წილი მოდის ოჯახზე. ოჯახის ხარდაჭერა, მშობლების, მეუღლის ხარდაჭერა თუ არ გაქვს. ხომ გესმით? ეხლა თუ მშობლები, მეუღლე, არ ვიცი, ნათესავები უახლოესი ხა ყველა და ნიკა შენ თუ ეხლა ციხეში წახვა, შენ თუ მოკლედ უკომპრომისო ბრძოლაში დარჩები, ჩვენ ამას ვერ გადავიტანთ და ჩვენ ახლა შეიძლება გაწყდე ადამიანი, ანუ აქედან იწყება. და ვერც ზურას, ვერც ირაკლის და ვერც მე და ვერც ნიკას და ბევრს და იმ 50 ადამიანს და ხედავთ როგორ იბძვიან, ხო, დედები, მამები, არ ვიცი ცოლები, ქრები, ვინც დაკავებულია. დაწყებული აქეთ და გაგრძელებული, არ ვიცი, უბრალოდ რუსთაველის გამზირზე ადამიანებს რომ ხვდები, ეხა რატომ უნდა ვიფიქროთ, რომ რაიმე ტიპის შენელებას ექნება ადგილი. მე რომ არ ვჯეროდეს
სულ ოდნავ მაინც რომ ეს მოჯადოებული გაიგრევა ასეთი პრინციპულად გადადგმული ნაბიჯებით ალბათ ვერ გადავდგამდი, არ გადავდგამდი ამ ნაბიჯს. ხა ჭირდება შენს გინდა, შენს გიხარია. ეხა იქ რო ვიყავი ყველაზე მეტად, ეხა ზურას და ირაკლისაც მოინატრება, საკუთარი შვილები მოინატრება მართლა და ხანსად გავაკარი, სანდრო სურათი და ხანსად გავაკარი, ხო? და არ შემეძლო, მაშინ არ შეგვეძლო, გადაგვეხადა, ხო? მაგრამ პრინციპულმა ნაბიჯმა ხო გამოჩნდა აგერ წულუკიანი და გახარია რო საუბრობდნენ, რამდენად ასე თქვათ მყიფეები იყვნენ და ცოტაც რო გაგვეძლო მაშინდელ ოპოზიციას და პარლამენტში არ აღმოჩენდილიყვნენ, ხო? ჩემის აზრით ახალი არჩევნები გარდაუვალი იქნებოდა. ამიტომ კითხულობენ, რომ რა არის აი გეგმა, ბაჩორის ბოიკოტის შემდეგ გეგმა, არა ბოლომდე ბრძოლა, საერთაშორისო იზოლაციის გაძლიერება, გაღრმავება, იზოლაციას ეს გააღრმავებს, მეტად გააღრმავებს უკაცრავად, იმიტომ მაგალითად ეს დაკავებები უსაფუძვლო, კიდევ ერთხელ ვამბობ, აი ჩემი დაკავება გაიცნე მაშინაც აბსოლუტურად უსამართლო იყო, მაგრამ აქტი ჩავიდინე, რაღაცა მოვიხსენი, შეიძლება ვიღაცას ეფიქრა, რომ აი მაგა სამაჯური იყო, რატომ მოიხსნა, მე შენობაში ჩაიკეტა და შეობათო არ გამოვიდა, აღვექნა, დაგვეკავებია, მაგრამ ნუ მაშინაც უკანონო. აქ წარმო არ არსებობს, უბრალოდ წულუკიანმა დარეკა და არ უპასუხეთ. დარეკა და არ უპასუხეთ და ვინც უპასუხა არ მოვალთქო უთხარით და ციხეში ხრის ხალხს და ეს შერჩება არავითარ შემთხვევაში ეს მუხტს გაზრდის არავინ არ უნდა იფიქროს რომ ვიცით რაიმე ყველას დაგვიჭერენ ყველას დაიჭერენ და ჩვენ არა პირიქით და დაჭერაში რა არის იმპულსი სახიფათო რაღა არის დაჭერაში ამ რეალობაში თქვენ საერთაშორისო იზოლაციაზე საუბრობდით და გითხრათ რა თქვენ დასვით შეუძლებელია თქვენთან ინტერვიუს წაყვანა არ მასმევინებ კითხვებს პირიქით ვიტყოდი სასამართლოს რაც შეეხება ბოდიში ბევრ ჩემს თანამებრძოლთან უბრალოდ ვერ მოვასწარე დღეს გასაუბრება და ეს გადაწყვეტილება მივიღე დღეს როგორც მოექცნენ სასამართლოში მოსულ საზოგადოებას ეზოშიც კი არ შეუშვეს ჭიშკარი დაუკეტეს ადვოკატი დარბაზშიც კი არ შეუშვეს მე 10 კაციან დარბაზში ჩახუთულ სივრცეში 5 საათის განმავლობაში ამყოფინეს ხალხი ვინც მოკლედ მოახერხა იქ შესვლა დაიჭირეს ორი ეხა სამართალს იქ არავინ რო არ ეძებს ეს ვიცით და საჯაროობისთვის მეტად რო გაშიშდეს ეს ხელისუფლება თუ ვიმე თulis ასე ერთადერთი ეს დატვირთვა აქვს ჩემ პროცესში არის 29-ში მე გაწყვეტილება რომ 29-ში აქ აღარ მივიღო მონაწილეობა არ მივიდე ფიზიკურად ანუ არ მიხვალ სასამართლოში რატო ხალხის პატივისაცემად რა პირველ რიგში მგონია იმიტომ მე დღეს ასაც ვუყურებდი როგორ ექცეოდნენ ადამიანებს იქ ქალებს უფროსებს უმცროსებს ბავშვებს ხო მე არ მინდა რომ ეს გამეორდეს დაწუნებული ვარ ზურას ესო ცოდნო და ანალოგიურ გადაწყვეტილებას მიიღებთ ეხლა ჭიშკარი დაკეტეს გარეთ უბრალოდ გადაკეტეს მთელი მისასვლელი გზები ფეხით მოდიოდა ხალხი ზოგი მოვიდა ზოგი ვერ მოვიდა ამიტომ ეხლა იქნება წარმომადგენელი ადვოკატი 29-ში იქ ადგილზე და მე ხა ჩვეულებრივ პატიმრობისთვის არ ვაპირებ მომზადებას, ვაპირებ ცხოვრების მაღალი ტემპით გაგრძელებას, შეხვედრებს, არ ვიცი, თანამებრძოლებთან, უცნობთან, რაცხოვეს სხვა ქალაქებში ჩამოსვლას. ხო, ნახოთ, ეხლა სად ვიქნები ნიკა მელიას მიუღია მეგობრებო გადაწყვეტილება რომ 29 რიცხვში ნიკა არ მივა სასამართლოში. ეხლა უნდა გითხრათ რომ მე რომ ვიყო თქვენს ადგილას წეღანას ვქი არც მე არ მივიდოდი უკვე აზრი აღარ აქვს აქამდე ვინც მიდიოდა ნუ ყველაფერს უყვე დღეს საბოლოოდ ნახეთ რა ხდებოდა წარმოუდგენელი რამდენი სამართალდამცველი ეგრეთ წოდებული, რამდენი პოლიციელი ქვეყანაში, სადაც ყოველ დღე რამდენიმე კრიმინალური უმძიმესი ფაქტი ხდება, შეხედოს უბრალოდ მაყურებელმა რაზე აცდენენ პოლიციას. ამ დროს ჩვენ გვიწევს იმის გაშუქება, როგორ ხოცავენ ადამიანებს, ანგარიშსწორებას აწყობენ, ხო და რისი თქმა მსურს. დღევანდელი ჯაფარას პროცესის მერე მეც ეგ ვიფიქრე, რომ აზრი არ აქვს, ამიტომ მესმის, ანუ თქვენი საბოლოო გადაწყვეტილება რომ სასამართლოზე თქვენ არ გამოცხადდეთ. აი მოვლენ სახში დაგიჭერენ. ქუჩიდან აგიყვანენ ოფისში დაგიჭერენ. ხო, მაგრამ იქ სადაც მე დღეს ვიდექი და რასაც მე ვუყურებდი, აი ამ კადრებშიც ხედავთ ბევრი ამ ჩანს, ბევრი არ ჩანს.
მე არ მინდა რომ იქ წესიერი ხალხი შეწუხდეს იმ დღეს ჩემთვის. არ მინდა ნამდვილად. აი ნამდვილად არ მინდა რომ აი ეს დამცირებულად იგრძნოს თავი და ცხვირწინ უბრალოდ ჭიშკარიც კი მოუკეთო რა თუ კარები სასამართლო შესაძლებელი. მე ოპერატორებს არ მიცენ შესაძლებლობა მუშაობის და არ მინდა მოკლედ. ეს არის ხალხი, ვისაც სამწუხაროდ ამ ქვეყანაში ცხოვრობს ასეთი ხალხი. აი ერთ-ერთი ბატონი არ ვიცი, ეგ ვარი ვიცი უბრალოდ დამოვიწყო ხო. ამას უყვარს საქართველოს დარწმუნებული, მაგრამ სახელმწიფო არ უყვარს. ანუ საქართველოს უყვარს, როგორც ქვია, დაიბადა გაიზარდა, რატომ უნდა გიყო, მაგრამ ქართული სახელმწიფო არ უყვარს. არიან ასეთი ადამიანები, ბევრი და ძალიან ბევრი მათგანი ქართულ ოცნებაშია. უყვარს ბარი, არ ვიცი, პოლიფონია, ხაჭაპური, ყველაფერი ქართული უყვარს, მაგრამ ქართული სახელმწიფო არ უყვართ. ხო, სხვა ამიტომ, როდესაც ჩვენ ვართ ასეთ დაპირისპირებაში, მე ვფიქრობ, ნებისმიერი მორალურად გამართლებული ნაბიჯი არის ასევე გამართლებული. რა ვიცი, მე ასე ვფიქრობ. კი ბატონო, სხვა შორის აი თქვენ რომ ახსენეთ ეს პოლიციელებიო სახელმწიფო არ უყვართო. ლევან ბერძენიშვილი წერდა, როცა ის ზურაგირჩი ჯაფარიძის დაკავებაზე საკუთარ სოლიდარობას უცხადებდა ზურას, რომ კატასტროფაო რომ საქართველოში არ გამოჩნდა არც ერთი მოსამართლე, არც ერთი პროკურორი, არც ერთი პოლიციელი, მთელი ხელისუფლება მანქურთებითაა დაკომპლექტებული. აი მართლა როგორ შეიძლება შენ როცა ხარ პოლიციელი პროტესტი არ გაგიჩნდეს, რაში გაღებინებენ მონაწილეობას, რისი მონაწილე ხდები, პატარა გოგოებს იჭერენ, მიათრევენ წინასწარი დაკავების იზოლატორებში, კეტავენ, საერთოდ რა გჭირთ ხალხო, რა გჭირთ, მართლა ნიკას უნდა დავეთანხმო, სახელმწიფოს შეგრძნება გაგაჩნიათ? არ ვიცი რა. ორი ქალი ხო დღეს დააკავეს ზურა ირაკასაგებია და 50-ზე მეტი პატიმარი. აქ დანში რამდენიმე დღის წინ მოგვიწია ხო, ბევრ განსხვავებულ ადამიანს ყოფნა და უამრავი პოლიციელი იქ დაგვახვედრეს და მარში იყო და რამდენიმე პოლიციას გამოველაპარაკე. ანუ აი ახლა ამ ქალებს, ამ ბავშვებს რომ მოკლედ ასეთი გაფაციცებით უყურებთ, თითქოს საზოგადოებრივ წესრიგს იცავთ. გდანში ვარ თუ 300,000 ადამიანი ცხოვრობს რა და პრაქტიკულად როგორ ფუნქციონირებს ეს რაიონი მომეცა შესაძლებლობა ვისწავლე. კანონიერი მოქმედი ქურდები არიან გდანში. მხოლოდ გლდანში? არა, გდანში ახლა ვიყავი მოქმედი. ერთი გდანს უყურებს, მეორე მუხიას, მესამე არ ვიცი ავჭალას და ეს თქვენ იცით. ეს თქვენ იცით. პრაქტიკულად საშაურმეს ვერ გახსნი. გდანში ან მაღაზიას ან სუპერმარკეტს რომ არ გადაუხადო 2025 წელს. ეგ მე 90-იანების რუსულ მაფიოზური მმართველობის წესების არ არსებობს, ხო, არ არსებობს. ეს იციან ამათმა. წალეკილი აქვს ქვეყანა ნარკოტიკებს, ხო? ეხლა ძალიან მიამიტურია მოსაზრება, რომ ვიმსჯელოთ ეს ყველაფერი კრიმინალური დამოუკიდებლად ხელისუფლებისგან კრიმინალური ოჯახის მიერ შემოტანილი ნარკოტიკებია ხო ამას შეთანხმებით ხდება ხო და სხვადასხვა ტიპის ნარკოტიკების მომხმარებელი აი ამ პატარა მცირე ერში 400,000-მდე არის რაოდენობა 400,000-მდე რეკორდსმენები ვართ პრაქტიკულად და რეჟიმი იჭერს პოლიტიკოსებს, კრიმინალური აქტივისტებს, ვითარება უსაფრთხო აღარ არის გარემო თბილისში ხო ეხლა კლუბში ადამიანი ყველგან ხდება კრიმინალი მაგრამ ეს თავაშებული ავტოკრატიულ რეჟიმში ეხლა ბევრი ავტოკრატიული რეჟიმი არსებობს სოფლიოში 1/3 ქვეყნების მხოლოდ დემოკრატიული წყობის სამწუხაროდ მხოლოდ სოფლიოში არის 1/3 ქვეყნებისა სხვა სახელმწიფოებში სხვა ტიპის მმართველობებია, დიქტატურაც არის, ავტოკრატია, მაგრამ არის ავტოკრატიული რეჟიმები, სადაც ეკონომიკურად ძლიერები არიან, მაღალი შემოსავალი აქვთ, სოციალურ-ეკონომიკური არ ვიცი, სიდუხჭირე როგორც ასეთი არ არსებობს. პენსია უმაღლესია, მოქალაქე არ არის გაჭირვებული. უბრალოდ თავისუფლება ჩამორთმეული. უბრალოდ მედია შეზღუდული. უბრალოდ არ არსებობს მაგალითად არასამთავრობო ორგანიზაცია, სასამართლო, არაფერი. ამ ქვეყანაში ივანიშვილს უნდა რომ ეს ყველაფერი მოკლედ, აი ასე იყოს, არაფერი არ არსებობდეს და ხალხს იმდენად უჭირდეს, რომ ბაზარში არ ვიცი, უბრალოდ ათვალიერებდეს რომელი
დახლიდან რა ფასად იყიდება სხვადასხვა პროდუქცია და თვითონ დიდრდებოდნენ. თუ ამ ქვეყანას თქვენ მიგაჩნიათ, რომ ზარქუას გამარჯვება უწერია, ვიდრე ეროვნული ინტერესებისა, თუ ქართული ოცნება დაამარცხებს ქართველ ხალხს, აი ამ მისწრაფებაში რომ იყოს თავისუფალი, იყოს დამოუკიდებელი, თვითყოფადი, ეს არის მცდარი, არ არსებობს. უბრალოდ აქ არის მარათონული ბრძოლა, გამძლეობა, დისციპლინას და რწმენას აქვს დიდი მნიშვნელობა. ნიკა, მე ერთი კითხვა მაქვს თქვენთან და დასრულისკენ წავიყვანდი ამ ეტაპზე ჩვენ საუბარს. კითხვა მაქვს ასეთი, აი საერთაშორისო იზოლაცია ახსენეთ თქვენ რუბიოს განცხადებაც მოიყვანეთ, ხო, ერთ-ერთ მაგალითად და ეს საერთაშორისო იზოლაცია კიდევ უფრო მეტად გაღრმავდება პოლიტიკური ლიდერების დაჭერაზე ვსაუბრობთ, ხო? ერთ-ორ რეაქციას წავიკითხავდი ევროპარლამენტარების მაგალითად რასა იოკნევიჩიანი ეხმიანება ამ დაპატიმრებას ჯაფარასი და წერს რომ ქართული ოცნების რეჟიმის სისასტიკე აგრძელებს ესკალაციას და ევროკავშირმა და წევრმა სახელმწიფოებმა ბიძინა ივანიშვილისა და მისი მეგობრების მიმართ სანქციები ახლავე უნდა დააწესონო. ასევე პეტრას აუსტრევიჩუსის რეაქცია საქართველოში პოლიტიკური დევნის კიდევ ერთი სამარცხვინო მაგალითი კოალიცია ცვლილებისთვის ერთ-ერთმა ლიდერმა ზურაბ ჯაფარიძემ უარი თქვა ქართული ოცნების რეჟიმის ეგრეთ წოდებულ საპარლამენტო ბრჭყალებში კომიტეტთან თანამშრომლობას და ის დააკავეს. მოკლედ, საერთაშორისო იზოლაციას ეს დაჭერები თქვენიც რომელიც წინ არის და გარდაუვალია, კიდევ უფრო მეტად გააღრმავებს. თქვენ როგორ ფიქრობთ, რაში სჭირდება ეხლა ბიძინა ივანიშვილის აი ამ რეალობის ფონზე პოლიტპატიმრების გაზდა რიცხვის უკვე პოლიტიკური პარტიის ლიდერი. ივანიშვილი არის შუაში გაკვეხებული. მას უბრალოდ აღარ აქვს კარგი არჩევანი. ანუ დილემის წინაშე დგას, რომელსაც ვერასოდეს ვერ გადაწყვეტს და თუ გადაწყვეტს, ორივე შემთხვევაში მისთვის იქნება უსარგებლო. იმიტომ რომ მან უკეთ იცის ვიდრე ჩვენ, რომ ივანიშვილის აი ამ პარტიას ყავს დღესაც კი ნახევარი ამორჩეველი დასავლურად განწყობილი. დასავლურად განწყობილია და მათი გაგებით ქართულმა ოცნებამ ზურგი შეაქცია ევროპულ ოჯახს, მაგრამ ამერიკულ მხარესთან ივანიშვილი იბედოვნებდა რომ დაალაგებდა ურთიერთობას, მაგრამ ხედავთ როგორ ვითარდება მოვლენები მათვისაც, ხო? ამიტომ მოცემულობის ამორჩევლები არიან და ეს მოცემულობა იცვლება ქართული ოცნების მიერ. თავად ცვლის მათვისას ნახევარი ამორჩევლების არის, ასეთი მეორე ნახევარი არის, აი ზურასი თქვენი ყველასი დაჭერის მომხრე. ამიტომ ეხლა ფიქრობს, რომელი ამორჩევლის კატეგორიის ხარეს დადგეს, ვისაც სურს ყველაფრის დაჭერა, თუ ვისაც სურს, რომ დაალაგდეს ურთიერთობა მათი ამერიკის შეერთებულ შტატებთან და სხვა პარტნიორებთან, მაგრამ ურთიერთობის ნორმალიზება ამერიკის შეერთებულ შტატებთან გულისხმობს, ნათქვამია უკვე არაერთხელ, ამ ქვეყანაში ახალ საპარლამენტო არჩევნებს თავისუფალ გარემოში. უალტერნატივო არის, როდესაც შენ აი ახსეთი ხარისხის ხარდაჭერა გაქვს და შენ არ გჯეროდეს გამარჯვების. ამერიკის შეერთებული შტატების ხარდაჭერა იქნება გადამწყვეტი. პატიმრები, პოლიტიკოსების პატიმრობა იქნება არათუ საერთაშორისო დონეზე იზოლაციის გაღრმავება და გაძლიერება მნიშვნელოვანია, მაგრამ ძალის მიცემა, ძლიერი იმპულსის მიცემა ამ პროცესში აღარ აქვს კარგი გამოსავალი 2021-ში არ დამასანქციოთ სანქციებაზე თავი შეიკავეთ და გადმოვაგდებ ჯაფარას თავს, ოქრუაშვილის თავს, რეზო კიკნაძეს გამოუშვებ, მზია ამაღლობელს გამოუშვებ თუ რა აი რა. ეს დაიჭერდნენ ზურას პრობლემა ექნებოდა არ დაიჭერდე პრობლემა ექნებოდა. ჩათვალეს რომ დღესო ზურა არ დაიჭირათ საზოგადოების მნიშვნელოვანი ნაწილი, მათ შორის მათი ამორჩევლის ნახევარი ჩაწვიდა რომ გუშინდელი მარკო რუბიოს განცხადების გამო არ დაიჭერეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. როდესაც აი ეს დილემები გაქვს, შენ მხოლოდ და მხოლოდ უშვებ შეცდომებს, იმიტომ სპირალში ხარ შეცდომების შესული. ამიტომ გონია რომ როცა ეს გამოწვევები არის, შეუძლებელი არის ფიქრი ჩემთვის და ჩვენი გუნდისთვის, კოალიციისთვის და არა მხოლოდ შეუძლებელია ფიქრი ფარზე სახელმწიფო ადგილობრივი არჩევნები, იმიტომ რომ დღევანდელ დღეს ქვეყანაში არ არის საკითხი დღის წესრიგში დაყენებული, რომელიც უნდა გადაწყდეს შემდეგნაირად. და შემდეგი კოტორანტკარის ნავდარატკართან დამაკავშირებელი გზა დაიგოს თუ არ დაიგოს, ახლა უნდა გავცეთ პასუხი შეკითხვას, ჩვენ
რა ტიპის სახელმწიფოდ ყალიბდებით და როგორ შეიძლება აი ეგ სახელად ადგილობრივ თვითმმართველობის არჩევნებში შესვლა არ შესვლაზე პასუხი ჯერ კიდევ არ არსებობდეს. არ ვიცი, იმეც ვიტოვებ, რომ 26 მაისს ამ კითხვაზე პასუხი იარსებებს და დიახაც ამის შემდეგ შესაძლებელი გახდება ყველას მხრიდან იქნება გაჟღერებული. ეხლა მე არ ვაძალებ, არ ვაიძულებ, მაგრამ შეუძლებელი არის ერთიანობა იმ სუბიექტებს შორის, რომელთა შორის გზები არის ერთმანეთისგან დაშორებული. თქვენ მიდიხართ პირობითად გეუბნებით სენაკში და მე მიდივარ თელავში. როგორ შეიძლება ჩვენ ერთად ვიყოთ? თქვენ თუ შედიხართ, არ ვიცი, სოფელ არაშენდაში კანალიზაციის მოსაწესრიგებად დღევანდელი გამოწვევების კვალ და კვალ. მე ვფიქრობ, ეს არის მცდარი. და ამას თუ კი პოლიტიკური პოზიცია თან არ ახლავს, საზოგადოებას მართლობრივად უჩნდება ეჭვი სუბიექტების მიმართ და რაც არ უნდა ეწყინოთ, რაც არ უნდა გაბრაზდნენ ის ადამიანები, ჩემის აზრით სათქმელია. ეს არის და ეს, ამიტომ გამბედაობა ჭუვასთან ერთად არის ძალიან და გამჭრეხობასთან ერთად კომბინაციაში, ძლიერი კომბინაციაში ფასეული და შედეგზე გამსვლელი და არა უბრალოდ ცარიელი ემოციები. არ არის ემოცია, როდესაც ვამბობ, რომ ადგილობრივ თვითმმართველობის არჩევნებზე არ უნდა გავიდეთ. მაგრამ არ მესმის ინგა და დავასრულებ და წავალ. არ მესმის 4 თვით ადრე როგორ შეიძლება პოლიტიკოსმა ნებისმიერმა ვერ თქვას, რომ თუ კი არაფერი არ შეიცვლება, თუ კი პატიმრები ისევ იქ არიან, თუ კი საარჩევნო სისტემა არ იცვლება, თუ კი ახალი არჩევნები საპარლამენტო არ ტარდება, ჩვენ არ შევდივართ. ნაციონალისტთა პარტიები არსებობენ, კითხვას აქეთ გიბრუნებენ, რა არის ბოიკოტის შემდეგ გეგმა? ბოიკოტის შემდეგი გეგმა კი არა, თავად აი ამ არ თანამშრომლობაში და პრინციპულ ბრძოლაში ყოფნა არის გეგმა. ამაზე დიდი თქვი არ არის ეს სიმართლე ინგა? არა, თქვენ იცით ჩემი პოზიცია, როცა ამდენი პოლიტიკური პატიმარია ციხეში, სრულიად წარმოუდგენლად გამოიყურება არჩევნებზე გასვლა. ყურადღება ბოლოს ამ საკითხზე არ ვარ ჯერ კიდევ დარწმუნებული და იმიტომ რომ აი 4 დღეზე დღეისწორ და ვიყავით ციხეში და დღევანდელმა დღემ უკვე სრულიად სხვა მოცემულობა დააყენა ალბათ ბევრი არ მეგონა მაგრამ შევიდე პარლამენტში არ მეგონა არ შევიდა ჯერჯერობით არა მაშინ 2021-ში და ახლა სანამ გვაქვს შესაძლებლობა ვისაუბროთ მე ვფიქრობ საზოგადოება უნდა კონსოლიდდეს აი ამ საკითხის გარშემო მე თუ არ მექნება მზად ყოფნა რომ ვილაპარაკო სიმართლე უნდა მაიძულოთ რომ მათქმევინოთ აი აქ ვინც მოვა ჩემი თხოვნა იქნება ხო არ მინდა მე თქვენი თხოვნა ისედაც შედიან თუ არ შედიან ნიკა თქვენ როცა დაგიჭერენ 29-ში მე არ ვიქნები საქართველოში პატარა სატელევიზიო ლუფტი მექნება და ამიტომ ახლავე პირდაპირ ეთერიდან გეტყვი რომ გისურვებ ხნეობას და როცა შეხვალ ციხეში იცოდე რომ ერთ-ერთი ადამიანი ვარ იმ ბევრ შორის ვინც ყოველთვის აი ამ ეთერიდან იბრძოლებს შენი თავისუფლებისთვის წარმატება წულუკიანს ხوار შეუთვლიდი რამეს პირდაპირ ეთერით ვიცი თქვენი ძველი მეგობრობის ამბავი და წულუკიანი გიშვებს ეხა ციხეში წულუკიანი არა ბიძინა გიშვებს მაგრამ წულუკიანის ხელით ერთი ისტორია უნდა მოუყარა კარგი და გიგი უგულავას მოუხმო პორცოში სტუდიაში სხვა შორის გიგის სასამართლო პროცესიც მიდიოდა დღეს 2013 წელს მაშინ თაწმინდის გამგებელი ვიყავ და მე გიგი მოგიწევს სტუდიაში უკვე აქედან მოგმართავ საღამომშვიდობის დიდი მადლობა მოკლედ 2013 წელს თაწმინდის გამგებელი გავხდე შემთხვევით გავიცანეთ ერთმანეთი მაშინ გიგიმ შემოთავაზა აცნობიერებაში ასე მოხდა ანუ ოპოზიციურ პოლიტიკაში აღმოჩნდი და გრუპად გიგი უგულავა ხო ამას მისი ბრალია დიახ და ბოლოდელად დამიბარეს მოდულის შენობაში დაკითხვაზე. სად არის ის ივანიშვილის 80 მილიონი? ახსოვთ რო ჩარიცხა და მე უცხოდ რო წაიღო. და 9 საათის განმავლობაში მკითხავდნენ. 9 საათის განმავლობაში მკითხავდნენ და ნუ თან მეუნებოდნენ დაგიჭერ თუ არ იტყვია და გასაგები. მოვედი სახლში. მამაჩემის პოზიცია გახსოვთ მაშინ 2012 წელს. როგორიც იყო პოლიტიკური. და სახლში რო შევედი ანზორი დამხდა გაბადრული, რომ ვინერვიულიო, მაგრამ როდის დამშვიდდი, ვიცი? თეატრული მაშინ იუსტიციის მინისტრი და ამავდროულად გენერალური პროკურორი, ხო? ალაზე ავია. თეამ დამირეკაო წულუკიანმა. პირადად ანზორს? ხო, შობ, რომ ბატონო ანზორ არ ინერვიულოთ
თქვენი შვილი მშობელს ჩააბარა თქვენი შვილიო მალე იქნება სახში და მაშინ დიდი მამა ჩემი განწყობები ხო იცით და მეგობრებს მოგვიტრიალდა და უთხრა რომ აი ხალხი ნახეო რა ღვთისმიერი ხალხიაო ქართულ ოცნებაშიო ეხლა ამასო მაგალითად ამ ზარსო ეხლა მაშინდელი ნაციონალური მოძრაობის დროინდელი გენპროკურორი გააკეთებდაო ანუ ადეიშვილი ხო არ დარეკავდა არ დამერეკავდა აი ხალი და აი გავიგე ეხლა რას ამბობს ბატონი უბრალოდ დაგვირეკა და არ მოპასუხეთ და ამიტომ გვიჭერენ ხო და რას ამბობს არ ვიცი არ მილაპარაკი ასე დარწმუნებული ხარს გვიჭერს ბოლომდე ყველას უბრალოდ დაახლოებით 10 დღეა არ მისაუბრე ნიკა გამოცდილება კი გაქვს ციხის და აბა შენიცი დაგემშვიდობები წარმატებას გისურვებ გიგი უგულავას კიდევ ერთხელ